გენდერული თანასწორობა და ქალთა მონაწილეობა სოფლის მეურნეობაში. თემაზე ახალციხეში სემინარი გაიმართა. აგრარული კუთხით მომუშავე ორგანიზაციების წარმომადგენელ ქალებს საკუთარი როლის ჩართულობისა და აქტიორობის შესახებ გენდერის ექსპერტი ესაუბრა. შეხვედრა რეგიონის ეკონომიკური განვითარების პროგრამის ფარგლებში განხორციელდა. მისი მიზანია ქვეყნის ორ რეგიონში, სამცხე-ჯავახეთსა და ქვემო ქართლში, სიღარიბის დაძლევასა და ეკონომიკურ წინსვლას ხელი შეუწყოს. პროგრამა ორი ძირითადი მიმართულებით მეკარტოფილეობისა და მერძევე მესაქონლეობის კუთხით ფუნქციონირებს. ამ დარგებში ახალი ტექნოლოგიების შემოტანისა და დანერგვისათვის რეგიონების ეკონომიკური განვითარების პროგრამა ტრენინგებს მომავალშიც გეგმავს. ქალების სოფლის მეურნეობაში ჩართვისა და გენდერული თანასწორობის შესახებ სემინარი ახალციხის შემდეგ ადიგენში გაიმართა. Genderis treningi aris im kalebisatvis zirtat kalebi estrebian khome tore ღია როგორც ქალებისათვის, ისე მამაკაცებისათვის, რომლებიც დაკავებული არიან სოფლის მეურნეობაში. ამ ტრენინგის მიზანია და იმედი გვაქვს, რომ შედეგი იქნება უფრო აქტიური და ესეთი გაძლიერებული ქალები ნებისმიერ სივრცეში და მათ შორის სოფლის მეურნეობაში. ჩვენი პროექტი ორ ძირითად კომპონენტს უწყობს ხალხს, ეს არის მეკარტოფილეობა და მესაქონლეობა, მერძევეობა. ასევე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტია ქალთა აქტიურობის გაძლიერება სოფლის მეურნეობის ამ სფეროებში, სწორედ ამას ემსახურება აღნიშნული ტრენინგი. გენდერის თემა მნიშვნელოვანი ალბათ სოფლებისთვის და ვფიქრობთ დიდ წვლილს შეიტანს ეს ტრენინგი განვითარებაში ჩვენი რეგიონის სოფლის მეურნეობის ქალბატონებისთვის და ვეცდებით ბევრი მნიშვნელოვანი რამე წავიღოთ ამ ქალბატონებისთვის.